მოგესალმებით ბიტ მეგობრებო, ეს არის მორიგი ვლოგი მამაჩების მანქანიდან. ეხლა მივდივარ რეფორმა TV-ზე, თიკი გელაშვილის გადაცემაში ვარ მიწვეული, ყავა თუ ჩაი, რომელსაც არ ჩემი ისმიხვით დამისვავენ კითხვებს. ალბათ მალე ნახავთ ამ გადაცემას. გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ რა. ნუ ვლოგები მოიხოროს თუ არა არსე. რეფორმა TV-ზე მოვედი ეხლა მეგობრებო, როგორც გითხარით. აი დაგანახოთ აკაურობა. Boğazcı yine bu çıkma. Şöyle bak. Daga ne kadar kavurur mu? Ay ukuret, ay. Ay sen mabulni gibi sıkıvıda memarlı bamiri, ay. Megobre bo. Bakit kayıt. Gada cima şu mu? Tikistan maskuliyet. Akiko. Şen çakçıda şu mu? Ama lugur akara şu. Kangen çabuk akara kışı şu peres. Musmendi ta, ta magari, ta mutan, ta kitori rat kma onda. Eka şeram itkari, se yam lokşi bare misat kuatro, intrika çabuk kuatro, lugur çayı arayman bemba. Sen misam sol pakte. Uy be, cehr artat kabul ege, ha çayı bles kargat. Pikrop romartla არ ვახსენებ ხოლმე. მე მაინც ჩემეკარები მაგრამ ხო, მე თავით თა ვერ დავადებ ხოლმე. ვერ დავადებ ხო. სხვათაშორის ჩემი პოდკასტი რო დავიწყე პირველი სტუმარი იყო გიორგი მასკულია და ქერა წვერი მქონდა შენსაფადის ინტრიგის ამბავში. ხო, всё. დროებით გამოიტერეთ თამინკე ტატიშვილის არქი. აჰა. როგორც გზაში გითხარით, თიკისთან მოვედი გელაშვილთან რეფორმატივიზმ, ხო? კი ბეტონო. ხო. და გადაცემა ჩაიწერა, ეს ვლოგი დაიდება იმის რაი რაც შენი გადაცემა დაიდება, იქ არ დაგასწრებ. არა, თუ კიდე დადეთ და მე არ არის პრობლემა. არა, აქ შეგვიძლია უკვე ესეთ რაღაცები თქვა, რაც მოხდა, იმიტომ ეს მერე გამოვა ესეც. აა, კი ბეტონო. ხო, და ასე რომ ცოტა დამზაბა, ვიხარ ესეთ კიდევაც ორი სიმღერაც ვიმღერეთ. გარშემოც შვენერი ხალხია, ასე შემდეგ ზოგს გამოვაჩენ ხო? გამოვიდა. შეიძლება ხარ მაყოფილი სტუმრით. კი, ძალიან ახთოვანებული ვარ ორი ჩერესი. კარგი რესპონდენტი ხარ, როგორც კარგი მომღერალი, ანალოგიურად კარგი რესპონდენტი. და მიხარია რომ შენზე შევაჩერე არჩევენ. რა უნახა, ჩემი ახლა გამოიწვია. აუცილებლად, YouTube არხი, TikTok-ი და ყველაფერი. თუ კიდევ ერთებს და ეხებათ ორი. ნახვამდის. დილის საუზმოც გაიშალა მეგობრებო, შვენიერი კვერცხი, შვენიერი ყელი ყოები. თელი ამბე მარა იციენ ალბათ რომ დიეტაზე ვარ და კრეჩი ხალხს გამიმზადებს და ასე რომ ყველაფერი კარგად არის. ფინანსებიც. აბა რა შვებით მეგობრებო, როგორ ახართ? ძალიან სასიამოვნო გარემოში ვარ. ძალიან კარგი შეგრძნებაა, მოკლედ. აი ნახეთ. ანა! ოდი ფოტო იყავნა. ესინა შეა 21 საუკუნის კარსონი. ოღონდ პროპერერი დატოებული მაგ გასაკეთებლად. არ გადმოგაგდებს მგეშინი. რა ქვია? მურადა. არიოლი. არიოლი. ვაი მე და არ გადმოვარ მურადა. 25 მარტია ვითომ ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემ და მათრევინა ბუშტები, სასმელები, რაღაცები იაც გამოჩნდა. ია როგორ ახარ ია, ხელი დამიკნე. ჩემ ვლოგში მოხდები YouTube-ზე. ხო და? აი ბუშტები უჭირავს, გამაღიზიანებლად ნეროს გვიშლის ყველას. აი ესე რა ხალხს ველოდები, ცოტას დავლოთ, თავზე გადავალთ, ვიბზრიალებთ. აი ესეთი. ყველაფერი კიდევ გამრავლებ, ხა? ხო. გონი ხო, რა ვიცი. თეკუნას დაბადების დღისთვის ფიქრობ რომ სურპრიზად გავაკეთო ფეივერგები და ამბები. აი ახლა მოვედი დინამოზე. და ნახოთ რა, როგორ და რანაირად და აუცილებლად ნახავთ ლოგში ამ ყველაფერს. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ. სულ ვიცავს იმ ბოდის მოგიხდეთ. სულ ორი წუთი თუ შეიძლება. და შეგვიძლია მობილურები მოგართოთ ვიდეოებს და ფოტოებს. სულ ორი წუთი გამოიწერეთ, გარეთ შეიძლება.